E onde le chiesa pure per stumare i giornalisti David Paice, che hanno giocato un David? Salami. Vado a dire, rendere attuale il dress religioso tematico del problema di ecclesia e salvaguardo e pace, rendere adeguato il rico a un problema di scarsa smirt, cartoli media sit. Ma il tuo pace che lo è l'anzella, attuale a un problema di vita e salvaguardo, attuale a attuale a tu, come si trova a fare un sommitero, a seguito. Salvaguardo e pace, rogor chance, posto a scegli, madame Eneps. Vince an tsorme aktivure ekleziumi tsorobit an sheleba religiurat independentulebi arian magram garebnulat gamokhataven srul da upirobo sitqashovo loyalobas sakartvelos martmaidebeni ekleziis mimart da sitqashovo loyalobashi ugulisqob ukritiko damokitebulebas ekleziisami kitkhobis arkhormas ekleziisami amas kho am kategoriis mokalakhebs shesadvo Aresian mitet saubris samotsvebats ki eklesias. Ase rom pirveli rigis problema, pirveli safekhuris problema. Sheleba ikos matvis gaziareba, mati tajereba imazshi, ro gankonat qolapozi sheleba ilobarakonda matshuris eklesias. Et media randomet kho adekvatori am kitkhvebis umertsa. Sheleba gaikurde fakat media iko tsalen adekvatori. Ano ra media tsqvaus იმენტურად თუ შეხედავ ხო? აი თავის ადეკვატური თამბულად იყო, როცა აშუქებდა ამ საკითხებს რა. მედია, რომელსაც აქვს ისეთი ღირებულებები, რასაც ჩვენ უყურებთ სხვა თემათან აშუქებისას, რასაც ისინი ავლენენ სხვა თემათან აშუქებისას, უნებრივი ეს საკითხიდან გაშუქებდნენ ისე, როგორც გაშუქეს. ანუ თავის ადეკვატური მეორე ადეკვატური. პრობლემისადმი ფიქრობ, აი ზამაიც არა. იმიტომ რომ გაშუქება როგორც ეგეთ მის აღფრთხილებას. მე მესმის რომ ჩემი მეთქომის ეს ნაწილი ამდენზეა უნდა გება პირველ ნაწილს. ანუ ჩვენ ვიყავით ძალიან ჩვენ ყოველ მოწმენი ძალიან ძუნწი გაშუქებისა სატელევიზიო მედიებით ამ საკითხის და შედარებით ფართო გაშუქებისა ბეჭდური მედიები. რადიოებისთვის მოგიკითხეთ არ მომისმენია რადიოები ჩვენთან უფრო მუსიკალურია და სო სამეთხი რადიოა, რომელიც ლაპარაკობს ფაქტს სოციალურად და პოლიტიკურად საზოგადოებრივ საინტერესო საკითხებს. აღიარებს რადიოები ამომისმენია. მაგრამ რაც შეეხება ტელევიზიას, ხო, და ჩვენ ტელევიზიაზე ვიცავს ლაპარაკი, ტელევიზიის როლი როგორ ჩანს იკისრა ქართული მედიის ეს ვთქვათ ლეგალურმა არაცნობიერმა ანუ ინტერნეტმა, იგდალიდან რაღაცა გამოსახულებები, ჩანაწერები და მე წავიდა ამ ჩანაწერების კომენტირება. ეს არ მაჩნია რა, სრულფასოვანი ფორმა, მაგრამ ამ შემთხვევაში საზოგადოების რაღაცა ცილებად განუზომლობის ნაწილი შეიძლება ყოფილიყო ტელევიზიებით ფართო გაშუქების შემთხვევაში, მიახლა ამ პრობლემას და შესაძლებლობა ქონდა იმსჯელა მას. საპატრიარქომ წმინდა სინოდის ხრომის შემდეგ გაავრცელა დადგენილება, სადაც ის მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ გააჩეროს ის მედია საშუალებები, მისი მიერ კონტროლირებად მედია საშუალებები, ეს საკონდიციონალური სიტყვებია, რომ თუ ხელისუფლება ამას არ გააკეთებს, საპატრიარქომ სადარის თავად გააკეთოს ეს და დაიცვას თავის ღირსება. ერთხელ კაცო, მე ვარ ფლანდერი არ ვთქვა, თუ ციტატას გამოიღებთ, ფლანდასტის სიტყვები ქარი. იქ ლაპარაკი იყო ბიჭდება იყო რაღაცნა ბიჭებზე, რომელიც შეიძლება საპატრიარქომ გადადგას, ოღონდ აი როგორ შეგდებოდ ეგრე არა და გააჩეროს ხელისუფლებამ ეგეც აღიხო იქ. ხო? იქ საპატრიარქო ამბობდა საპატრიარქო გამოხატავდა მიუღებლობას იმ დისკურსისა, რასაც ზოგიერთი მედია აკითხებს ეკლესიის მისამართით და მათ შორის ხელისუფლების მიერ გაკონტროლებული მედია ორგანიზაცია. ეს არის ხელისუფლების მიერ გაკონტროლებული და ეს არის მახიარი ამ განცხადებაში ჩადებული, ხო? ცოტა არ იყოს ეს რიტორიკულად ვერაგული განცხადება გახლავთ. იმიტომ რომ როგორც კი შეგნო ახტები და ეთქვი რომ რას ქვია ვინ არის რაღაც როგორც ჩვენ აღვიგე საპატრიარქოზე ვილაპარაკოთ, იმ თვითასვე გამოვა რომ შენ აღიარებს რომ აი თორმე ხელისუფლება გაკონტროლებს რა. ო მახია. ეხა უნებრივია ვერ იქნები უოტყელო და ვერ იტყვი იმას რომ აჰა მეკადრებად ხელისუფლება სულ რა ინტერესებს.
კონტროლი ტელევიზიის ამას ვერ იყვი ამის ინტერესი არსებობს მაგრამ ცოტა არ იყოს კომიკურია საპატრიარქოს მოვლენა მედია კრიტიკოსის როლში აი ეს ვაკოდა ჩვენ რომ ხელისუფლების მიერ მედიის კრიტიკაზე ელაპარაკა საპატრიარქოს და ეს დანაკლისიც შეიძლება და კარგია სწორშობის ხო იმიტომ რომ თუ კი მედია ელაპარაკობს რაღაცა კრიტიკულ საპატრიარქოზე კაუში მომეც ელაპარაკობს მე აქ პრობლემას ვერ ხედავ და კომიკურია მეთქე რომ გულისხმობ იმას რომ მედია კრიტიკის არარსებობის დროს ასეთ როლს ისრულობს სულ სხვადასხვა ხალხი და ინსტიტუცია. მაგრამ იქ ისაა საპატრიარქოც მართლა ძალიან მოგრძალებული, როცა ეს აზრი განავითარა. აქ რომ არსებობდეს პროფესიული მედია კრიტიკა, რომელიც განკუთვნილია რეგულატორის როლს შეასრულებდა, აღარ რაღაცა იურიდიული ნორმების რეგულაციას აგულისხმობ, ხო? ამით მოქალაქეებს გადამართავდა როგორ მედიასთან აქვს საქმე და გამომართავდა კვალიფიციურად. მაშინ შეიძლება აი ესეთ ნაცხადებს აფუძველი არც ჰქონოდა. რა ჩვენ მოვისმენ საპატრიარქოსთან. ხოლო მაინც გამიმდინარე ფიმასსაც თავში გითხარით. რიტორიკული თვალსაზრისი თაკ პატარა მახი იყო დაგებული. ამიტომაც არც ერთი მედია ამ ნაცხადებას არ გამოიხმაურა. იმიტომ გამოხმაურება ავტომატურად ნიშნავს აღიარებას, რომ შენ დაკონტროლებს ხელისუფლება. ამიტომაც ყველამ დაიჭირა თავი ესე რომ ეს ჩვენ დაგვეხებათ. ბატონო დავით, რა შეიძლება გაკეთდეს პრაქტიკული თვალსაზრისით? ბევრს ვსაუბრობ ამაზე თეორიულად, მაგრამ პრაქტიკულად ეს ცოტა ისეთი არ არის სასაუბრო თემა. ისთვის რომ თქვა ქართული კულტურა დაუახლოვდეს ევროპულ რეგულებს. რა შეიძლება გაკეთდეს, როცა ვაპარაკობთ ალბათ გულისხმობთ ვინ შეიძლება იყოს სუბიექტი ამ ხმარების. ვინ რაღაც მოიმოქმედოს. ეს არის ალბათ ყველაზე დრმა ფართო და ასე სიტყვები რომ ეხმაროთ პრობლემა და გამოწვევა ქართული კულტურისთვის, როდესაც საქართველოს ამბობს რომ ის ესტრაფის დასავლეთს იქ სტრუქტურებს და ალბათ სტრუქტურებში ინტერნერება სურს, ეს გულისხმობს კულტურის ცვლილებასაც. თქვი ეს დისკუსიები ქართულ ტრადიციებზე, მის შეცვლაზე, რა შეველიოთ, რა დამიტოვოთ, მის ემძვის და ასე შემდეგ. მე მგონი არის მაჩვენებელი იმის, რომ ტრანსფორმაციის და გადასვლის პროცესი დაწყებულია. დაახლოებით 20-25 წლის წინ ჩვენ ვერ მოვისმენით ამ ვარ დისკუსიებს, იქ იყო სრულიად ხელშეუხებელი თემები, რომლის თვისაც ტაბუს ახსნა აზრად არავის არ მოსდიოდა. ეხლა ტაბუს ახსნაზე ვიღაცები ღელავენ, ვიღაცები არ ღელავენ და ამას აკეთებენ შვიდა და თავდაჯერებულად. მაგრამ მე მეორე პოზიციაზე 25 წლის წინ ეს ხო სრულიად წარმოუდგენელია. ესე რომ მე მგონი ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ან არ ვიცი რა ტემპით დაახლოება ევროპასთან და ეს შეიძლება გამოიხატოს ჩვენს ქცევებსა და მიმართებებში ისეთი საკითხებისადმი, ისეთი ფენომენებისადმი. როგორც არის რელიგია, განათლება, დროსთან დამოკიდებულება, ჰიგიენასთან დამოკიდებულებაც კი თუგნებავთ, ხო? კონკურენციის აღქმა საზოგადოებაში, სიმდიდრესთან დამოკიდებულება, ბავშვების აღზრდასთან, შვილიერებასთან და ასე შემდეგ, ბევრი მოვლენა, რომელთან დამოკიდებულებებზე დაკვირვებას ზონავს ხოლმე კულტურებს და ამბობს საიტის სტრაფიანი ისინი სტრაფიან პროგრესს, გაუმჯობესებას ამ კულტურის მატარებელ ხალხში თუ რეგრესს. ევროპასთან დაახლოებით ჩვენთვის ნიშნავს პროგრესს, ხო? ამიტომ აქ არ არის მეტყოლოვანი ვითარება. მაგალითად, ვინ არიან შვილები, ხო? ადვილია რომ შვილები ყავდეს. შვილები ეს ჩვენი კაპიტალია მშობლების და სიტყვაში ჩემი შვილი თავარია სიტყვა ჩემი თუ სიტყვა შვილი, ამაზე აქვს მნიშვნელობა. თუ თავარია სიტყვა ჩემი, მაშინ პროგრესი არ არის. თუ თავარია სიტყვა შვილი, მაშინ გაქვს შანსი პროგრესის. თუ შვილს შენ არ განიხილავ კაპიტალად, რომელიც შენ მოგიხმარება და აღიარებ მის თავისუფლებას, მისი განვითარებისთვის ცხოვრობ და ხელს უწყობ ამაში, მაშინ ელიმ ჩვენ მივდივართ პროგრესისაკენ. თუ ეს ასეა, ხო? ასევე თუ შენ არ გეშინია კონკურენციის, თუ გახასიათებს რისკზე წასვლა, შეგიძლია განისხო, ოღონდ ისე რაციონალურად, ხო, მაგრამ მაინც განისხო, გახასიათებს ასწორზე შეამდო, მაშინ შენ მიდიხარ კონკურენციის გზით. თუ არა,
თუ შენ ცხოვრის კოსმოსაზოგადოებაში, თუმცა ძალიან გაგეთვა რაღაცა. მაშინა აი ამ თვალსაზრისით უნდა დავაკვირდეთ როგორ ჩანს ჩვენს ყოფით და არამარტო ყოფით კულტურას და მერე ვიმსჯელოთ უახლოვდებით თუ არა ევროპას. პუნქტუალობა მაგალითად ერთი შეხედვით უნიშნობა, მაგრამ მაინც ძალიან მეტყოლი პუნქტი გახლავთ იმის გასაზრდლად, ვინა ვართ, ჩამორჩენილი საზოგადოების წევრები ვართ თუ რაღაცა ციხეს უესწრაფეთ. მაგალითად, ცივილა პუნქტუალობა მახასიათებს უნდა აღიარონ და ამ მხრივ ევროპელი ვერ ვარ, ხო? ამიტომ და ასე შემდეგ.